სალამი მეგობრებო. დავბრუნდით ქართულენოვანი კონტენტით. დღეს გვინდაშემოგთავაზოთ ვიდეო იაპონელი გასაოცარი რეჟისორის ჰაიაო მიაძაკის შემოქმედებაზე. სტუდიო გიბლის სულის ჩამდგმელის ანიმეები ალბათ თითოეული თქვენგანისთვის დაკავშირებულია ტკბილი ბავშვობის მოგონებებთან. ჰაიაო მიაძაკიმ თავისი ასაკიდან გამომდინარე გადაწყვიტა შეეწყვიტა მუშაობა ანიმეებზე. თუმცა წელს მისი ბოლო ანიმე გამოასახელა ბიჭი და ყანჩა. მანამ კი მოდით გავიხსენოთ ამ გამორჩეული რეჟისორის შემოქმედება და წარმოგიდგენ ჩვენი გუნდის მიერ შერჩეულ ტოპ 5 ანიმეს. მას ასე დავიწყოთ. მეხუთე პოზიციაზეა ჩემი მეზობელი ტოტორო. დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ თქვენგანს უცნობია ხოლმე ტოტოროს მსგავსი ფუმფულა და საყვარელი მეზობელი, რომელიც მოგატარებდა ჯადოსნურ სამყაროს და თან ხმასაც არ ამოიღებდა. მამა ორი მცირეწლოვან შვილთან ერთად გადადის საცხოვრებლად ძველ მიტოვებულ სახლში, სადაც ტყის სულები ცხოვრობენ. სწორედ აქ იწყება ეს განუმეორებელი ანიმე. ის მოგვითხრობს ამ საოცარი ქმნილებებისა და ადამიანების მეგობრობაზე, ბუნების მნიშვნელობასა და მომრთხილებაზე, ასევე ოჯახური ურთიერთობების სიმყიფეზე. ტოტორო მიაძაკის სამყაროს ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაჟია და ამაში დარწმუნებული ვარ დამეთანხმებით. ერთი ტოტოროს ყოლა ალბათ ნებისმიერი ჩვენგანის ცხოვრებას რაღაც განსაკუთრებულისკენ შეცვლიდა. ანიმაცია ითვლის 1.1 ვარსკვლავს IMDb-ზე, რითაც ის 75 ადგილზეა ყოლა დროის 250 საუკეთესო ფილმს შორის. მეოთხე პოზიციაზეა ჰოულის მოძრავი კოშკი. ანიმე ეფუძნება ამავე სახელწოდების მქონე რომანს, რომელიც მიაძაკიმ ეკრანებზე გააცოცხლა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გააცოცხლა, ვინაიდან ეს მისი ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია. აქ ვერ შეხვდებით ტოტოროს, მაგრამ მიხილავთ საოცარ მოძრავ კოშკს. დარწმუნებული ვარ, ესეთი კოშკის ქონასაც გიოცნებიათ ძალიან ბევრს. წარმოიდგინეთ, ბოროტმა ალქაჯმა წაგართვა თქვენი ახალგაზრდობა. თქვენ კი ცდილობთ მის დაბრუნებას და ერთადერთ გზად ახალგაზრდა ჯადოქარის დახმარების იმედილად აღჩენიათ. ეს არის სრული შემძრელი მოგზაურობა ულამაზესი ანიმაციითა და ისტორიით. ანიმეს ნახვის დროს თითქოს თქვენს ნაწილად იქცევით ჰოულის გასაოცარი მოძრავი კოშკის ოჯახისა. ანიმე ჯამში 8.2 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე, რითაც ის 73 ადგილზეა ყველა დროის 250 საუკეთესო ფილმს შორის. მესამე პოზიციაზეა პრინცესა მონონოკე. ეს არის ანიმაცია ბუნებისა და ადამიანების ბრძოლაზე. ზოგად მიაძაკი ალბათ იმ რეჟისორთაგანია, რომლის ყოველი ანიმეც მოგვითხრობს ბუნებაზე კაცობრიობის გამანადგურებელი ხელის ზემოქმედების შესახებ. პრინცესა მონონოკე კი ბრწყინვალე მაგალითია იმისა, თუ რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ ყველაფერმა. ტყის სულების ბრძოლა ადამიანებთან, ანუ ჩვენი ადამიანების ბრძოლა ჩვენივე მკვებავ ბუნებასთან. პრინცესა მონონოკე და აშიტაკაკი ბუნების სადარაჯოზე დგანან. ეს არის შთამბეჭდავი ანიმე გაჯერებული საოცარი მინიშნებებითა და შეხსენებებით. მიაძაკის შემოქმედების ერთ-ერთი საუკეთესო გამოვლინებაა. პრინცესა მონონოკე კი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი პერსონაჟი მიაძაკის ჯადოსნურ სამყაროში. ანიმე ჯამში 8.4 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე, რითაც ის 91 ადგილზეა ყველა დროის 250 საუკეთესო ფილმს შორის. მეორე პოზიციაზეა ნაუსიკა ქარების ხეობიდან. დისტოპიური ფილმები და რომანები დიდი პოპულარობით სარგებლობს დღევანდელობაში. ჰაიაო მიაძაკიმ კი ჯერ კიდევ 1984 წელს შექმნა თავისი პირველი სრულმეტრაჟიანი ანიმე, რომელიც იყო ეკრანიზაცია მის მიერვე შექმნილი მანგასი. ეს არის ისტორია პრინცესა ნაუსიკასი, რომელიც ცდილობს გადაარჩინოს თავისი სოფელი უცილობელი განადგურებისგან. სწორედ ამ ანიმეთი დაიწყო მიაძაკიმ ბუნებისადმი ადამიანების მიერ მიყენებული ზიანის საომალო შედეგების აღწერა და დასურათება. ნაუსიკა მისი პირველი ანიმეა, თუმცა სწორედ ის საფუძველია, რომელმაც შემდეგ მოგცა ისეთი შედევრები, რამდენიმეც ზემოთ უკვე აღვნიშნეთ. ასე რომ ეს საოცარი ანიმე, რომელიც მედ მაქსისა და დიუნის მსგავს ისტორიას გვთავაზობს, ერთ-ერთი გამორჩეული ქმნილებაა მიაძაკის სამყაროში. პრინცესა ნაუსიკა კი გამორჩეული პერსონაჟი, რომელიც საკმაოდ დაეჩრდილა სხვა ბევრ პოპულარულ პრინცესებს შორის. ანიმე ჯამში 8 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე. ეხლა კი დრო აღვნიშნოთ სხვა გამორჩეული ანიმეები მიაძაკის სამყაროდან. ლაპუტა, სასახლე ცაში. ჯონათან სვიფტის გულივერის მოგზაურობაში აღწერილი მფრინავი კუნძული ლაპუტა მიაძაკის მთავარ წყაროდ იქცა ამ ანიმეს შესაქმნელად. ეს არის შთამბეჭდავი ისტორია ლაპუტას მკვიდრი პრინცესასი და მისი თავგადასავლის შესახებ. ანიმე ჯამში 8 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე. ქარი მატულობს. ანიმე მოგვითხრობს ჟირო ჰორიკოშის ისტორიას, რომელმაც შექმნა იაპონური თვითმფრინავების დიზაინი მეორე მსოფლიო ომში. ეს არის უმშვენიერესი ანიმე, რომელიც იდეალურად აღწერს ამ პიროვნების ბიოგრაფიას. ანიმე ჯამში 7.7 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე. პირველ პოზიციაზე მოჩვენებებით გატაცებულნი.
დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თქვენგანი ელოდა ამ ანიმაციას ამ პოზიციაზე. ეს არის ჰაიაო მიაძაკის შედევრი, რომელიც იდეალურად მოგვითხრობს დღევანდელ რეალობაში გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებს. თუნდაც ჩავლანდის ინსპირაცია დაბინძურებული მდინარეების წარმოსაჩენად, იდეალური მეტაფორა იყო მიაძაკის მიერ შექმნილი. ასევე საინტერესოა ისიც, რომ ბავშვობაში ეს ანიმე ალბათ ბევრ თქვენგანს ხვრიდა შიში თავისი უცნაური პერსონაჟებით. თუმცა უკვე მოზრდილ ასაკში მისი თავიდან ნახვის შემდეგ დარწმუნებული ვარ, ეს შიშს გაგიქრებათ უბრალოდ დაწყვებით იმ გენიალური პარალელებითა და ულამაზესი ისტორიით, რომელსაც მიაძაკი გვთავაზობს ამ ანიმეში. ანიმე მოგვითხრობს პატარა 10 წლის გოგონას ჯადოსნურ მოგზაურობაზე ცოტათი ბოროტ სამყაროში. თითოეულ პერსონაჟს აქვს თავისი ნიშა ამ ფილმში და მიაძაკის ისინი იდეალურად აქვს წარმოჩენილი. ანიმე ჯამში 8.6 ვარსკვლავს ითვლის IMDb-ზე, რითაც ის 33 ადგილზეა ყველა დროის 250 საუკეთესო ფილმს შორის. ანიმემ ასევე მოიპოვა 1 ოსკარის ჯილდო საუკეთესო ანიმაციის კატეგორიაში 2003 წელს. ამით დასრულდა ჩვენი ვიდეო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის ჩვენი გუნდის მიერ შერჩეული ხუთეული. იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქით და დაწერეთ კომენტარები, თუ თქვენ რომელი ანიმე მიგაჩნიათ მიაძაკის სამყაროში საუკეთესოდ.